واش هو غير تسمع شوال اللي كتسيب يقول يا اخي باو جيبا مدير تسو تيا كيت كي جيدا تسواليت وش هاي جيك جيكا بولوب دي بولوب دي واش شيني ميت كاما جوبا باو جيبا تكوين جينا تسواليت كيلا تسيا وبشو بيس باو جيبا يريني سيني ما غازي اشكا كزاونا تيو جينا تبير دا بيرقوي تخاريت او وش هاي جينا خلا دي بيبي يريني ما غازي اشكا كزاونا تيو جينا تبير دا Ot gari ti bijur ari am khela katsma. Ona modi agre ga gusinje igla. A sheye ba ek chem tvis. Eti chi ka akhla ara pes ar kisam. O agres bijit dalevs. O chuli tsqida kheli ga moiqe tu sheile bara. Me damilevi ak amdets. Aha, gamotsdeli smeli tskolia. O rip tsaketebs is katsi. Ukeli gamitsxeda yamakaria. Aha, nach katsebi shomen birjaze, zeqan kida vigatsa baushebi qaldat miqvaneli imata tsasmebden. Es baushebi kida shterebi ra, ver gavik ra ubedureba katso. Omariko moqvedi? Rakchis katso. Au magari mezinebadi. U sigaretsi minetpobi unda davanibu. Ra iqo ubashebi giqitldeba? არა პროსტო ამბულატორი ზახველება დამაწყებინა და ინგას ვეთქვი გაციებული ვარ მეთქი. ერთი თვია ხველების სამლებსაც უთხოვილა. მე კიდე მგონია რომ სიგარეტს რომ დავანებო თავი მაგარი გოიმი გავხდები. ეგ უფრო სიგოიმია სიგარეტს რო ეწევი მაგარი ტიპობის გამო. სიგარეტი გაიტიპოთ ვერ გაქცევს. აუ მე მგონი დედა ჩემი ხდება უკვე რაღაცას, მაგრამ ვერაფერს ვერ ამბობს, იმიტომ რომ თვითონაც ეწევა და мама ჩემს უმალავს. მოიცანო შეწოლო და დედა შენიც მალავს. მამაშიც იქნება უეჭველი რაღაცა დამალული. ხო, ეს სიგარეტის კოლობი мама ჩემთან მიპოვე. ოღონდ დედა ჩემაც არის, мама ჩემი რა ეწევა. თიკო ვაფშე იცნობთ ოჯახში ერთმანეთს? გოგოებო, ერთი ღერი ხوار გეკნებათ შემთხვევით. კი, ალბათონო ინებით. თეკლა მოუკიდე რა. არაფერს. აუ, შეიძლება რაღაც მიცნო ის ქალი. ვერაფერს ვერ მიხვდნენ, სიგარეტს ეწევოდა კი. აჰა, გასაგებია. ვაინ ძალიან დიდი ბოდიში სოფა შეგაწუხა ესეთ საქმეზე. არა გოგო, კაი ერთი და შემაწუხე. პირიქით მადლი იყო ხა ჩემზე ეს სიგარეტი. არა განერვიულებული ვარ და. არა თიკო ვერ გამოვალ დღეს ინგას ვეხმარები. არ გავდივარ არსად. ინგა ბანაკში მივდივარ და უნდა გამიშვა. ხო, ეხლა კაი დროსია. ადრე უნდა გამიშვი პრიუტში. რა პრიუტი ბაქსუდის ბანაკია? ალტე უნივერსიტეტი არჩევს ბავშვებს, მე რო დავდივარ. აი, ეგ ბანაკი? ხო, არ ვიცი, მოვიფიქრებ. ისე ძალიან ცუდად მახსოვს ბავშვები და რომ მემუქრებოდი პრიუტით. იმინე მეშინოდა. ხო, ისე შენ სუგეშინოდა ხოლმე მარკის. ბოლოს ერთხელ ისე დაიმალე ლოგინის ქვეში პატრულმა გიპოვა ძლივს. ბავშვებში მაგარი დოჟა ვიყავი. გასოს ისე თელი ქუსლიანები რო გაგიფუჭე? შენ გააფუჭე გოგო ეგ? დაიმე დღემდე მგონია რომ ჩემმა მეგობარმა თეონამ გამიფუჭა, კაცო. აღარ ძვილაპარაკია ფაქტობრივად, მაგის მერე. აი 11 წელია ისე გასული. ხო, მეორე კლასში ვიყავი მაშინ და მაგრა გამივიდე ეგ ტყუილი. თიკო რა შვები შენ რა გარკვი ბაქსუძე? ინგამ რავი მოიფიქრიფო და იმედია რომ გამომიშვებს. იმ პირობით გაგიშვა ფომარიკოსაც თუ წაიყვან. უნივერსიტეტი არჩევს მეთქი ბავშვებს და რა ომარიკო? აუ მინდა მე წამიყვანი რა მარტო შეიძლება დაიხარ ყველგან. დედა ატყდა ახლა ესეც. მეც მაგარი ვარ ამ მათქმევინა კაცო. ინგა პრიუტი შეშინე მიდი. დავი მე მეშინოდა. ადრე უფრო აღშენებდა ხოლმე კაცო ეგ ბავშვებს ახა ვიღა დაიჯერებს. ომარიკო, პრიუტში გიშვებ იცოდე. ეს. აჰა. ვასო შარვალი ჩახადეს, ანასტასია. რა მოხდება ვინ ჩახადა შარვალი? ვინდა აი იმ ბიჭმა იჭიროთ გას. თქლა დაიმახსოვრე ის ბიჭის სახეზე. ო ძან მითხო მაგას მეცნომას წავდი რა 4 ფოტო გადაუგოგე ყველა მხრიდან. ვაშ როგორ ჩახადა შარვალი? მე რა ვიცი აბა თვალდახუჭული რამდენი ხანი გაძლეფო და რო დავხუჭე ჩამხადა. წადი მიდი ბესეტკაში დასხედით თქვენ და თიკო რომ მოაქეთ გამოუშვით. და მხმარი ძალა არ გვაწყენს.
Всё ყველაფერი გავარკვია უკვე ამ ბიჭზე. ნინი ხიფშიც წופილია. ერთი წლის წინ დაშორდნენ. ნინი ახლა ესპანეთში ცხოვრობს. ამას კიდე ახალი შეყვარებული ყავს საბურთალოზე. ცნობათები უროხარ იმენია. შენ შეხედე წეღანი იმ ბავშვ შარვალი. ვა, საქმის გასარჩევად მოვედით, გოგოებო. საქმის გასარჩევად კი არა, ისეთი რაღაცები გავარკვია შენზე 15 წუთში. ლოცვა უნდა ქონდეს უკვე დაწყებული, რომ Facebook-ზე არ დაკიდო. ვა, რა ვაბა მაინც რა გაიგი. თინა თიმბერიძე, ეკა სალუკვედა და ნადია დუბრინოვა. გეცნობა ხო ალბათ ეცახლები და გვარები. ვახჩი. პოლიციი დახარ თუ? არა, გადანის მესამედან. ეხლა წახვალ და იმ ბავშვებს უყიდე სნიკერსებს და იმენდენსებს და კიდე ორლუქს. თეკლა ხუთალიო. დროზე. დათო დაიხატე მართლა? მე გადავიბი. ხო, მხარზე დავიხატე. მაგიტო ვიყავი წასული ფალიაშვილზე. მეც დავიხატე დღეს მან დათო. რაკენი? და შე რაკენი? კაი ხო, ბარიბარში ვართ. ეგრე მეც მინდა ახლა. აბა ეხა დაეტია შენ მანდ? დედა, მაქს უდია შეგს საბავშვო კურსები, ზომარიკო, ბავშვებს ასწავლიან ტატუს ხატვას. მაინა, აუ მინდა. ხო და ხვალ რომ ხვალო მარკოს ყველიდან წავიდეთ მანდ, გასწავლიან ყველაფერს. მე რა ვიცი, ცხენებს და 1000 რაღაცას ხატავ რეულში. ხო, თან მასწავლებელს სულ მოწონს ჩემი ნახატები, ორი წელი კედელზე ჩამოგიდა. ხო და ეხლა ტატუები ისწავლი. იცი რა შემოსავლიანი პროფესიაა, ინგა? თან მაგდაასწორებს. აუ რა მაგარია, რო ვისწავლი ჩემ კლასელებს დავახატავ ყველას. არავის არაფერს არ დაახატა მომარიკო, ადრია ჯერ. თან ყველა შენ კლასელს არ მოუხდება კაცო ეგ. რაღაცნაირი კლასელები ხავს რა. ჩემზია ბებოსურეკაო. ბებო როგორ ახარ? კარგად. იცი მე დედამ რო უნდა მიმიყვანოს ტატუების ხატვაზე? ბებო. აუ ჯერაღაც ბრახუნის ხმა იყო და ბებო ხმას აღარ იღებს. ომარიკო მიდი რა კვერცხი შემიწვი. რა კვერცხი შეგიწვას გოგო, ხანძარი მინდა ეხლა სახლში, ძლივს უბორკა გავაკეთე. ადექი და შეიწვი. არ მცალია, ეროვნულ ზებამატებ უნივერსიტეტებს და ფაკულტეტებს. ხო გინდა რომ სტუდენტი შვილი გყავდეს? მინდა კი არა უნდა მყავდეს. რეები ჩაწერი აბა ერთი მითხარი. რამე დებილობებს ჩაწერდა. რავი, პირველი ათე ჩავწერი. მე რაღაცები მიწერია კიდე. ეტარა მიგრანტი აგაღებინა ანასტასია, ამ ხელაფულები რო არ ვიხადოთ. ვიცდები რო ავიღო, მაგრამ სექტემბრიდან მე თუნ ვიმუშავებ და გადავიხდი. ზოგჯერ ისეთ რაღაცას იტყვი ხოლმე გულში იმედი გაუჩდება ადამიანს რა. გულში იმედი არ ვიცი, მაგრამ როგორც თუ არ შემიძლია კუჩი რო წვრული გამიჩნდება ნამდვილად ვიცი. დამაცადე ხო? მისმინე, ეგალტეს ად არის შორია აქედან. საბურთალოზეა ეგ. უნივერსიტეტის ქუჩაზე. ამას უყურე ერთი. შენ რა იცი, ომარიკო? მე ბევრი რამე ვიცი. აი მაგალითად ის, რომ სალონში დაგვაგვიანდა. დედა გველოდება, ომარიკო, შენი პარიკმახერი. წავედით. აუ, სანამ წახოთ, კვერცხი შემიწვით რა. ზიბრა სამუაცალეს თვალი, რათა გადაეხადა ვალი. ეხლა თქვენ 3-4. ვინ მიმღერით რა ბავშვი ბურაღა გახდა? აუ გვეცოდება მას. ო кай კაცო, რა გეცოდებათ? მეორე თვალი ხო დარჩა რა? ეგ იმიტო დარჩა, რომ ლომა შეიწყალა. ვინ ბავშვი ბუსიმღერას ხო ვერ შევცვლით არა? საერთოდ ზეიმი გავაუქმოთ ჯობია. ვინ თქვა ეს? თედო იყო მას. თედო მომძანდი აქ? აი შინურიანი ხელზე. კიდე ჯორბლით მოიშური. მას გეორგიც მეფს წევს. ეხლა მეც მოვა და დაგიმატებ. აბა გადაშალეთ დავალების რეულები, ჩამოვივლი შევამოწმებ. აუ დავალება რა გქონდა? პეტროვენზე გქონდა მოსაძიებელი. ძალიან კარგი გოგო ხარ. აბა უმარიკო შენი დავალება? არ მიწერია მას. მომიციხილი? აი შენ ზურიანი ხელზე. ტუტუცი ეს. მოხვედი ომარიკო, რა ნიშნები მიიღე აბა დღეს? არაფერი მიმიღია. მოდი აბა ხელი მაჩვენე. ხო, არი დღეები.
ხო გითხარი? And I go to sleep at 11 o'clock. აჰა, ყოჩა ყომარიკო, დედა რა ლამაზიენა რა. კიდე უფრო ლამაზი იქნებოდა ყველა სიტყვა რასწორად რო არის თქვა. რა? მოდი მე დამეცადნე ვერ გავიგებ. შენ სწავლობ ინგლისურ ფილოლოგიაზე თუ მე? ჩემ დროს აბა სკოლაში გერმანული ისწავლებოდა ხოლმე. ის კარგად ვიცოდი სხვათა შორის. Ein, zwei, drei. ჰო. კაი ომარიკო დაიწყე მიდი. ეს გაკვეთილია? My day. Every morning I wake up at 8 o'clock. My mom makes breakfast for me. Disaster. კატასტროფა, მისაყვანია ბავშვი ინგლისურზე. ხო, მივიყვან რა პრობლემაა. ვერ ხედავ ფულის схემა ხომ და ვკრიფავ ყოველ დღე. აუ, ჩემი კლასელებს ესე კითხულობენ და აქებს ხომ მასწავლებელი. ნუ იტყუები ახლა, გააგრძელე მიდი. I go to school and I enter my class. Good job. აი ხედავ ვინგა? ასე იხოცებიან ბავშვები პროფესიონალის ხელში. My favorite subject is English because I have a perfect teacher. მარტივია. ასე თუ შეგეძლო კითხვა რა დაგემართა აბა წიყან? Are you kidding me? I don't know. აუ გამოილია. Oh shit. ინგა ბზოლაწესების გარეშე დაიწყო, მოდი უყუროთ. მოვედი, მოვედი აბა, ნახოთ ერთი. ვინები ეჯიბრებიან? ა, დავინახე ხო. დედა, რამოდკაცილი შორტები აცვეთ, რა არის ეს? დე, უყური ახლა ესე ნიჯიბრებიან ერთმანეთს და ისე უწყვენ შენ რო იცი ხოლმე. და და მე იტავე. აჰა. ნუ მოდი ალო ფომარიკო ოღონდ რაღაცებს რა. შეხეთ როგორი პროტესები უკეთია ტკბილებს, მზიაბებოსნაირი. რამზიაბებოსნაირი დამცავებია ეგენი. შეხედი დაიწყო. დედა, როგორი გამეტებით ურტყავენ კაცო ერთმანეთს? მსაჯი სად არის? დედა შეკთირკმელში ჩარტყა, რაღაცა ვარგება ეს. დე ლურჯები რო აცვეთ და ტურნირი მაგკაცმა მოიგო. ისე ურჭა იმას რომ ცისხლები მოდიოდა. ხო ძლიერია ეგ აშკარად. დედა სად შეაყოფინა კაცო თავი? გაიხედეო მარიკო იქით. ანუ სულიკი გაიხედეს მეუბნები ხოლმე. სერიალებზე წკოცნაობა როა. შეხედე ინგა ნიკნებს ხო ჩარტყა წიხლი. ეხლა იმ თოკებზეა რომ გადმოხტები ეგ და სუდა ლიწავ ძულებში. ვაიმე დედა, რა არის რეებს უყურებთ ანასტასია, ბავშვს აყურებინებ თან. გამორთეთ კაცობა, არ მომეწონა მე. მე არ უყურო შენ, ჩვენ უყურებთ. ესე იგი, ციხლი, მუშტი, იდაგვი. დედა, რა კარგი ილეთია, კაცო, სად ვიყავი აქამდე? დე დღეს ჩემი დაქალები მოდიან და ცივიყავები გჭირდება ძალიან, გთხოვ. გაგიკეთებთ ხო, გაგიკეთებთ. თან ხო იცი უბრალო არ ვიცი მე, ჩემე პურს გავაკეთებ ნაყინით. თეკ მოვედით, ლიფტს რა ჭირს? გოგო გაფუჭებულია, გუშინ მე და ჩემი შეყვარებულია მოვდიოდი და ცუდად კარებიდა რომ გამოვედით, მაშინ გაფუჭდა. ანუ ლიფტში ყველა იმ შეყვარებულთან იყავი, ვინც კი ყოლია. მაშინ გაფუჭებული იქნება. ვერ გაუძლებდა დროსები. მოუბრძანდით გოგოებო, მოკლედ ამაწვიო კა თქვენმა დაქალმა ყავები გაგვიკეთე გოგოები მოდიანო და აი, ჩემი ცივი ყავები ნაყინით. დასხედით აბა და მითხარით ერთი რა საქმე გაქვთ ასეთი? რა ხდება? მოკლედ ნუნო კადეიტა თეკლას ძალიან უნდა რომ ნოვატორში მივიდეს. აკადემია რომელშიც პროგრამირებას და გრაფიკულ დიზაინს ასწავლიან და თეკლას უნდა მაგრაფიკული დიზაინის სწავლა. კი, მაგრამ უნივერსიტეტი გოგოებო, ამდენი ხანი რითვის ემზადებოდა თქვილა? აუ, кайთ რა რას ემზადებოდა ნახევარი გაკვეთილები გაც გაჩუნდი გოგო. იმიტომ ამბობ ნუნო კადეიტა რომ არ ამგონია ქართულის 16 ქულით დიდი შანსები კონდეს. აი მე ქულა აღარ გამახსენოთ რა ლამის თავი მოგჭრა. ისევ ეს დიზაინები სულ მოწონდა ამას. აი მე ერთხელ დრუნსი კი გადაჭრა თავისი და თავზე დაიფარა ქუდი გაფაკეთეო იცახტა. აუ დემივიდეთ რა ნოვატორში, მან გრაფიკულ დიზაინსაც ვისწავლე, ინგლისურსაც და გასაუბრებებისთვისაც იდეალურად მომამზადებენ. წავიდეთ ხო, წავიდეთ. ხა რაღაცასი აქვს და მოგწონს, მივიდეთ მან და გავიგოთ ყველაფერი. ოღონ შეიძლება მე ისწავლე და ძალიან კარგი, ხო და ჩვენ გაგვიმარჯოს ამ ცივიყავით. აუ თქ გარე ძალიან ცუდა და შემთხვევით გადაჭრილი დრუნსი კი ხო არ გაქვს. სახლამდე რომ დავიფარო. ანასტასია, გაემზადე სოფელში მივდივართ. მზად ვარ მე.
თუ კარგად იყურები დაკაჩული თვალებიდან. დედა, რამდენი გასართობია სოფელში, რა кай იქნება, ჰა? აი, რა გასართობია გაფიცებ? მაგალითად? მაგალითად ძროხები, ეზო. მაგრამ ჩვენი ძროხები თუმე მონგრეულა ცოტა, ხო? ბოსელია კიდე, მაგრამ ხა მან ხვარდავდგებით კაცო, ცუდი სონიტკას. დინარე გვექნება კიდე. არა, ეს დინარის წყალიც თურმე დაბინძურებულა ძალიან, ხო? თუმცა რამდენი პრობლემაა სოფელში, ჰა? მე მაინც ვიბანავებ დინარეში, მაგის გამო მოვდივარ. ხო, დაბინძურებული მდინარე მისწრებაა შენი ჯანმრთელობისთვის. აბა გავედით უკვე, დაიძარით. არაფერი დაგჭეთ იცოდე. ამ ძღოლმა სიმღერები რო შეცვალა, ხა შეიძლება? გემოვნების ძეიმია. მომეცი სელატოსი გავაცინჯოთ ყოველს. დაიმე მიირთვით რა, ძალიან გემრიელია. აი გამორთო. აუ, ჩემი სელატოსი შეაჭამ.